დღეს არის ანუ მართლის წინადღე, როდესაც უკვე სრულდება აღდგომის ციკლი და პეტრე პავლოვამდე ეწება პეტრე პავლოვის მართვა. აგრეთვე მოსწავლეები ამთავრებენ სწავლას, რა ვიცი რა სწავლობდნენ, დისტანციურად ცდილობდნენ, მაგრამ ნახოთ შედეგებს შევხედავთ, მე-12 დღეს დავულოცავთ, რომ რა ვიცი ჩაბაროთ უმაღლეს სასწავლებლებში, ვისაც სურს და ვისაც არა სხვა ხელობას დააგრძელოთ და ასე შემდეგ. ერთი რამეა, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ დისტანციური სწავლება არ გაგრძელდეს. რაღაც ახლა გავიოლდა თითქოს და თან ესე ძალიან მე გაკვირვებული ვარ, ტრაბახობენ თითქოს და დისტანციური სწავლება საქართველოში ისეთი იყო, რომ რა ვიცი, მოკლედ ხალხი რაღაც ჩვეულებრივი განათლებისა კინაღა და ზოგიერთ იმასაც კი ფიქრობს, რომ იქნებ ხო არ გადავიდეთ და ზოგადად დისტანციურ სწავლებაზე თუ გვინდა რომ ჩვენი ახალგაზრდობა გაუნათლებელი დარჩეს, შეიძლება გააკეთოს, ვისაც ეს საინტერესებს, მაგრამ ალბათ დიდხანს სათავეში ვერ იქნება ხელისუფლებისა. თუ ასე გაგრძელდება, იმიტომ რომ განათლებას ძალიან დიდი ყურადღება უნდა და დისტანციური სწავლებით განათლება ვერ მიიღწევა ისეთი დონისა, რომელიც საჭიროა და აუცილებელია ერის განვითარებისთვის. რაღაცა სხვა ხერხები უნდა მოვიფიქროთ და ბავშვებისთვის სწავლის საშუალება უნდა რაღაცნაირად მოგვაროთ ისე, რომ გარკვეულწილად დაცულებიც იყვნენ და მეორე მხრივ სწავლასაც ასე ვთქვათ ყურადღება მიეღწეს. რა თქმა უნდა, ყველაზე ადვილია საერთოდ სახლებში დასვა ყველა და ყველას უთხრა, რომ გარეთ არ გამოგვიდნენ და არაფერი არ გააკეთო, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს არის თქვათ ძალიან მოკლევადიანი შედეგი, თუ ჩვენ არ გვინდა რომ სრულიად გავჩერდეთ და რაღაც უაზრო სიტუაციაში აღმოჩნდეთ, რაღაც სხვა გზები უნდა ვეძებოთ და აუცილებელია სხვა გზების ძიება, არც სწავლა არ უნდა შეჩერდეს და მხოლოდ დისტანციურზე ნუცი ფიქრებენ ახლა, რომ დისტანციურზე გადაიყვანონ ბავშვები. არ არის სწორი, ახლა ეს შეიძლება ახლა რაღაც პერიოდში გაურკვევლობა იყო, ყველა რაღაც ისე დაიძაბა და რაღაცა და შეიძლება გამართლებული იყოს ყველაფერი რაც გაკეთდა აქამდე, მაგრამ დღეს უკვე სხვანაირად არის საჭირო ჩვენ უკვე უცნობი, მრავალუცნობიან განტოლებასთან უკვე აღარ აქვს საქმე. ჩვენ გვაქვს კიდევ არის რამდენიმე უცნობი ამ საკითხებში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის რაც არის ახლა ვთქვათ ეს ეპიდემია და საქართველოს რეალობა, ჩვენ და ყველაფერი კარგი გავითვალისწინოთ, მაგრამ იქამდე არ უნდა მივიდეთ, რომ მხოლოდ ადმინისტრაციული მეთოდებით ვეცადოთ, რომ ასე იგი მოვაგვაროთ სიტუაცია. ღვთის შეწევრით მოხდა ეს და ყველა კარგად უნდა გაითვალისწინოს. მადლობა უთხრას ყველა ღმერთს. ეს არის ერთი, რომელიც ყველაზე მნიშვნელოვანია. ვერაფერს ვერ გაჭერთ თუ არა ღმერთი. მეორე, უნდა მეტი ტვინი გავანძრიოთ და ვეცადოთ, რომ უფრო რაღაც მოქრილი დამოკიდებულება გქონდეს და მხოლოდ იმაზე არ იყოს ლაპარაკი, რომ აქ არ გახვიდე, ის არ გააკეთო, არამედ იყოს ძალიან კონკრეტულად, რაც ნაკლებად საჭიროა, ხო, აი ეს მაგალითად საერთოდ აკრძალოთ სათამაშო ბიზნესი, არავის არ ჭირდება. და ამით ძალიან ბევრს აი ასეთ
პრობლემურ ვარიანტს ავიცილებ თავიდან. მისასალმებელია ისიც, რომ თქვა დიდი თქვა, აი ქეიფები არ მოეწევს. ესეც ნორმალური რამე. ანუ ისეთ გზას უნდა წავყოთ, ბავშვების სწავლების გაჩერება არ არის. თუ ტურიზმს ამოქმედებ ბავშვების სწავლება რაში, ანუ უყურე როგორი რამეა. ესე ტურიზმის მოქმედება გინდა რომ აღორძინო და ყველაფერს აკეთებ იმისთვის. და სწავლების თქვა არადისტანციური ფორმიდან ნორმალურ მდგომარეობაში გადაყვანას ჭირდება დაფიქრება და გააზრება და იფიქრე და გაიაზრე რომ ის ტურიზმი რომ შესაძლებელია რომ იყოს თქვა უსაფრთხო გარკვეულწილად უცხოეთი და საიდან არ მოდის ხალხი და ის სიტუაცია შექმნილი რომ სკოლაში შესაძლებელი იყოს ბავშვების სწავლება გარკვეული შეზღუდვებით შიდა პროცესში და არა ვთქვათ ის რომ საერთოდ აიგზავნოს ბავშვებს სწავლება. და დისტანციურად, ფაქტიურად დისტანციური სწავლება არის უბრალოდ ეხლა რომ სემესტრი არ ჩავარდნილიყო რომ ზოგადად რაღაცა ეს რომ ერთი წელი კიდე გაგრძელდეს ძალიან ძიმე შედეგები შეიძლება იყოს. ხო და ამიტომ ეს მიუღებელია. სხვა საკითხები ახლა რომელიც დღეს ჩვენ წინაშე დგას, რომ ახლა საპანიკოდ არავის არ აქვს საქმე რა თქმა უნდა და ასე თუ ისე ვითარება ნორმალურია. მაგრამ საჭიროა პრიორიტეტები დაისახოს, რა ჭირდება ყველანაირად დრო გვაქვს რისთვისაც უნდა მოვემზადოთ ახლა სწავლა დღესვე არ განახლდება და გამოცდების ჩატარება ასე მაგრამ კონდიციონერები რომ გამოირთობა და მე ვერ გავიგე ნორმალური ახსნა რატო უნდა გამოირთოს ეს კონდიციონირება როცა ესეთი საშინელი სიცხე ახლა თბილისში განსაკუთრებით ქუთაისში რა ვიცი ბათუმში სადაც ტარდება ყველგან სერიოზულად ახლა იმაში სტეფანწმინდაში და მესტიაში მისაღებ გამოცდებს არ ჩაატარებენ თუ ჩაატარებენ მივესალმები და თქვა იქ შეიძლება კიდე მოხდეს ისე რომ არ იყოს აუცილებელი კონდიციონირება ხოლო სხვა შემთხვევაში ახლა ბავშვები ასე იგი ესეთ ძიმე ვითარებაში და პირბადეები და ყველაფერი თან გამორთული დაქვია კონდიციონირება ძალიან რთული იქნება და ცოტა სხვანაირი მოფიქრება ჭირდება ამ შემთხვევაში რომ ბავშვების ასე იგი ყურადღება უფრო გამოცდაზე იყოს ვიდრე ახლა როდის გავიდეს გამოცდიდან და ამოისუნთქოს ნორმალურად ესეთი რაღაცა ვფიქრობ არავის არ ჭირდება და მეორეც კიდე რა იქნება გამოცდაში აი გამოცდის საკითხები თუ იქნება მეხუთე კლასელების დონეზე გამოცდა ჩატარებული მისაღების უმაღლეს სასწავლებელში ეს იქნება საშინელი კატასტროფა იქნება იმიტომ რომ უმაღლეს სასწავლებლები ვერ შეძლებენ მეხუთე კლასიდან ზევით ესე იგი ჩამორჩენის აღმოხვრას თუ ესე იგი როგორც ჩვეულებრივად უნდა მოითხოვოს მე-12 კლასელმა რაც უნდა იცოდეს იმას მოსთხოვენ დარწმუნებული ვარ ესე წარმატებულ დისტანციურ მასწავლი ბავშვები ნახევარზე მეტი ვერ დაძლევს ამას ანუ რაღაც ისეთი მომენტია და ჩვენ ახლა რაოდენობები და სტატისტიკებით განათლებას ვერ გავიტვით რა იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვხედავთ როგორ დაეცა დონე განათლებისა თუნდაც ისე რომ აი უკვე ყველა ლაპარაკობს აი ქართულად ვეღარ ლაპარაკობს ყველა ბევრი რაღაც მრავალი სპაგი მრავალი ადამიანი ამას აკეთებს ბევრი ადამიანი ამას აკეთებს სულ ყოველთვის ამას ბევრი ხალხი ამას აკეთებენ და ასე შემდეგ აი როდესაც ეს ენა ისმის ხო ტელეეკრანიდან ყოველდღე თან უმაღლესი პირებისგან ხო ბავშვების ქართულის ცოდნა რა უნდა იყოს მე არ ვიცი ხო და ახლა ცოტა ხანში ბევრები იქნება ბევრები ადამიანები შეიძლება ესეც იყოს და ანუ და ჟურნალისტებზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია იმიტომ რომ იქ საერთოდ ისა რა ქვია
მეცადე კოლინს პაუელსი ანუ პოლიტიკური საკითხის განხილველი კოლინ პაუელი არიციან და კოლინს პაუელსი ხო და ნუ ახლა უბედურებაა ასეთი დონე და ეს ყველაფერშია რა ხელოსანი ვერ გინახია რაღაც ელემენტარული რაღაცები გააკეთოს ვერ გინახია ნორმალური კვალიფიცირებული ინჟინერი რომელმაც შეიძლება რომ ნორმალურად რაღაცა დაგეგმოს და გააკეთებინოს და რაღაციდან ეძებ ხავს და ასე შემდეგ ეს უკვე რეალობა ჩვენ მარტო ესე იგი ცრუ ეკონომისტები იმიტომ რომ ეკონომიკაში ვერაფერი დაარტყეს და ცრუ იურისტები ყავს რომლებიც ყველა სისულელეზე ესე იგი კოლიზიებს ქმნიან და ყველა საკითხებში ესე იგი რაღაც არ ვიცი აღმოაჩენენ ხოლმე იქამდე მივიდა ჩვენი იურისპრუდენცია და ზოგადად იურიდიული განათლება რომ ნარკოტიკების მოხმარება გაასაღეს იმათ რა ადამიანის უფლებად ნუ აი მეტი უბედურება რა შეიძლება იყოს და ამიტომ ჩვენ რაღაცნაირად ამ ყველაფერს თუ არ მივხედეთ სწორად და განზრახ და აი რაღაც ჩვენ თავსაც გარკვეულწილად არ შემოუძახეთ რომ ჩვენც გვჭირდება რომ რაღაცეები ვისწავლოთ და არასდროს არ შეიძლება ადამიანმა თქვას რომ მე ვარ განათლებული და ყველაფერი ვიცი სულ უნდა ცდილობდეს რომ თავის თავზე იმუშაოს და ბავშვები უნდა ხედავდეს ამას რომ ესე იგი ეს ადამიანები ვინც თქვა მათ ბედს განაგებენ რომ ისინი ძილობიანები არიან ესე იგი წესიერად ლაპარაკობენ ურთიერთობაში არიან ძალიან ესეთი ლმობიერი და ამავე დროს მართალი რომ არასდროს არ იტყუებიან რომ ერთმანეთს ეუბნებიან თქვათ არგუმენტებით და სიმართლით და იურისტი რომ ის კი არ არის ვინც ყველაფერზე ლაპარაკობს რომ როცა აწყობს ის გამართლოს და როცა არ აწყობს ის პირიქით საშინელება წარმოაჩინოს პოლიტიკოსები რომლებიც გუშინ ერთს ამბობენ გუშინ წელს მეორეს ამბობდნენ და დღეს კიდე მესამეს ამბობენ ესეც ხო ყველაფერი თვალწინ ხდება ხალხო და ძალიან დიდი აი რა ვიცი ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ჩვენი და თუ ეს არაფერი არ შეიცვალა კორონავირუსი კი არა და ის კი კარანტინები რაღაცა არამედ არაფერი აღარ იქნება ნორმალური ჩვენთან და ამიტომ ჩვენ ახლა მე ვერ დავიწყებ ამერიკაში რა ხდება და შეხედეთ ვიღაცა კაცი მანქანას იპარავდა ამაზე შევწევ და ესე იგი ის ხო დამნაშავეა და პოლიციელმა რომელმაც მოკლა ფაქტიურად ისიც დამნაშავეა ანუ და მე ეხლა როგორ არის ერთი მხარე ყვირის რომ ესე იგი ის კრავი და ანგელოზი იყო ის ვინც მოკვდა და რომ იმის წინააღმდეგ პოლიციამ გამოიყენა ესე იგი სასტიკი მეთოდები და მართლები არის რომ სასტიკი მეთოდი იყო და მეორე მხრივ სხვები ყვირიან რომ ის იყო ქურდი და ავაზაკი და მამაძაღლი და იმასთან მიმართებაში პოლიცია რომ იცეოდა ესე პრინციპში გამართლებული არც ერთი არ არის მართალი და არც მეორე იმიტომ რომ ისიც არ არის გმირი არამედ ერთი ქურდბაცაცა უბედურის ერთია ის ვინც მოკვდა მაგრამ ვინც მოკლა ისიც დამნაშავე იმიტომ რომ შენ როცა პოლიციელი ხარ არ შეიძლება ადამიანი მოკლა იმის გამო რომ მანქანა გაიტაცა იმას სასამართლო უნდა მიუსაჯოს რაც ეკუთვნის და ეგ შენი საქმე არაა მეტი დანარჩენი შენ უნდა ის ადამიანი მიიყვანო მართლმსაჯულებამდე და ასე შემდეგ და ამას მერე აი ხა როგორია რომ დახედა ხალხი დონის უგუნურობას ბრბოს ინსტინქტით უკვე ყველგან შემოიღო სამ ტელევიზორმა ზომბირება გაუკეთა ადამიანებს და უკვე საქართველოში ჩვენ ხო ვიცოდით ასეთი რამეები ხდებოდა და ეხლა ამერიკაში ისე ხდება ჩვენ გვიგვირს ანგრევენ ამტრევენ სიეტლის დამოუკიდებლობის რაღაც დეკლარაცია გამოაცხადეს და ის სიეტლის რაღაც ნაწილში იქ ვიღაცები ესე იგი პოლიციის გარეშე ცხოვრებას აანონსებენ რომ ეს უფრო უკეთესია ნუ აი საწავა ეს ყველაფერი გაუგებარია და აი ესეთი უსამართლო და უაზრო კამათები და დაპირისპირებები, ჩხუბები, ეს ყველაფერი აი განათლების ნაკლებობა, განათლებას იმასვია განათლებად, რომ
ჰომოსექსუალიზმს ასწავლიან ბავშვებს. ეს არის განათლება მათი აზრით და ამაზე არის უზარმაზარი ფული იხარჯება ყოველდღიურად. და ის რომ ადამიანი პატიოსანი, კეთილი, ერთგული და ეს რაღაცნაირად სამართლიანი, ასეთი რომ აღიზარდოს პრაქტიკულად ამაზე აქცენტი არ არის და ღებულობ მთელი მსოფლიო არის გაგიჟებული. ყურებზე დგას და გონია რომ ესე იგი სიმართლეს აკეთებს და ეს ხალხი რომ გამოდიან ათასობით და 10,000-ობით ხო და ვითომ იბრძვიან რასიზმის წინააღმდეგ და ამ დროს ანგრევენ და ამსხვრევენ ყველაფერს და უკვე გადავიდეთ იმაზე ახლა ვით ამერიკის დამაარსებელია იმათ ქანდაკებებს აგდებენ ძირზე რომ ვითომ ისინი იყვნენ რასისტები ახლა მასე რო ავიღოთ ინგლისის კოლონიები იყო მთელი მსოფლიო ხო ანუ ფაქტიურად შენ ყველა ის ადამიანი ვინც ინგლისის ისტორიას ხვდიდა ისინი ყველა უნდა გამოაცხადო დავნაშავება და მათი ძეგლები ჩამოყარო ასევე არის უამრავი რამდენიც კიდე ყველა ქვეყანა რას აკეთებდნენ ფრანკები გერმანული ტომია ფრანკ საქსონები რომლებიც დაეუფლნენ გალიას ანუ გალია იყო საფრანგეთის ტერიტორიაზე გალები ცხოვრობდნენ და იმათი ქვეყანა იყო. ამათ მაინც დაიპყრეს და საშინელი უბედურებები გააკეთეს ამ ადამიანებმა იქ. მაგრამ მე ის კარლოს დიდი მოვიდა და კარლოს დიდი ესე იგი მთელი წმინდა რომის იმპერიის ესე იგი ის გახდა იმპერატორი და როგორ იცით? ესე იგი რომის პაპს მისი მფარველობა დაჭირდა და როდესაც ის ჩავიდა სხვათა შორის ხატმე ბრძოლეობა კარლოს დიდმა ესე იგი გამოაცხადა ნორმალურად თქო ესე იგი შუალედური ის მიიღო რომ ხატები ტაძარში შეიძლება იყოს როგორც გაფორმება არა როგორც ალოცავი არამედ როგორც გაფორმება მაგრამ ამავე დროს ხატების თაყვანისცემა სრულიად უარყოფილი იყო. ესეთი მიიღო დადგენილება კარლოს დიდის ფაქტიურად ჩარევით ფრანკფურტის კრება იყო თუ არ ვცდები, აი იქ ჩატარდა და ეს მიიღეს. რომის პაპი ამის წინააღმდეგ წავიდა, მაგრამ ვინ მოусმინა არავინ, მაგრამ მე რა იყო იცით? ეს კარლოს დიდი როცა დაჭირდა რომის პაპთან ჩავიდა და იქ გაყარა ლონგობარდები იყვნენ ასეთი არიანელები გაყარა ამ კარლოს დიდმა და როცა მივიდა რომში წინასწარ შეთანხმებულები იყვნენ თუმცა ეს გამოაცხადეს როგორც ღმერთის დიდი წყალობა და ესე იგი გამოვიდა რომის პაპი საკურთხევლიდან პირდაპირ მივიდა იმპერატორ ამ ესე ჯერ კიდევ არა იმპერატორ კარლოს დიდთან და თავზე დაადგა რომის იმპერატორის გვირგვინი. ხო და უკვე აი ხატმე ბრძოლით კარლოს დიდი გახდა რომის იმპერატორი და ანუ იქ ბევრი ახლა თელ ისტორიას ვერ მოგიყვებით იმდენი რაღაცეებია ცხოვრებაში მაგრამ ჩვენ არის ახლა ყველაფერ ამას რო ჩავყვეთ არც ერთი ძეგლი არ უნდა იყოს თითქმის გარდა აი ისეთი ადამიანებისა რომლებიც თვისათვის თავდადებულები იყვნენ და უფლის წინაშე სიმართლით ცხოვრობდნენ აი თქვა ილია მართალი მაგალითად ჩვენ ხო ექვთიმე ვთქვათ და ეს წმინდა მამები მაგრამ ისინი ძეგლებს წმინდა მამები არ იდგავენ იმიტომ რომ წმინდა მამები საერთოდ ესე მოწინააღმდეგე იყვნენ თავისი კანდიდატებისა ყველანაირად მაგრამ ჩვენ ახლა ტრადიცია გვაქვს არა ძეგლებისა არამედ ხატებისა ხო და ეს ხატები გვაქვს მაგრამ დიდი ესე დავით აღმაშენებლის ძეგლი გვიდგას დიდი მეფის თამარ მეფის ძეგლი გვიდგას და უნდა იდგეს ახლა მაგრამ ის რომ თქვა ამერიკის დაარსების წინ როდესაც ნუ კოლუმბი რომ მივიდა და მუსლი გავლო ემათ რა ქვია ინდიელებს ხო ახლა მისი ძეგლი ჩამოაგდო
ნუ ამ გაგებით კი ბატონო ჩამოაგდე ძეგლი, მაგრამ კოლუმბი რო ამერიკაში მივიდა, ამას რა ვუყოთ? და კოლუმბიც რო ისტორიაა, ხო? თქვა და ძეგლი ხო ფაქტიურად ისტორიას გამოხატავს, ხო? ის რომ თქვა ლინკოლნი იყო და ჯეფერსონი იყო და სხვები იყვნენ, ხო? ანუ ვინც იყო სამოქალაქო ომი ამერიკაში, სამხრეთელები ებრძოდნენ ჩრდილოელებს და ჩრდილოელები თავის დროშად ჰქონდათ იმათ, რა ქვია, ზანგების გათავისუფლება და სამხრეთელები ამ მონობას უჭერდნენ მხარს და ეს ისეთი რაღაცა იყო, მაგრამ მაშინ ის გააზრება იყო ცხოვრებისა რა ვერც წარმოედგინა ვინმეს რომ მონების გარეშე შეიძლება ცხოვრო, აი მონათლობელური რომი ავიღოთ. ეხლა იქ რომ ჩვენ ვამოკლავთ ესა რა ქვია იმპერატორი ესე იგი მარკუს ავრელიუსი ვთქვათ, ესეთი ხალხი ვინც იყვნენ გამორჩევა ადრიანე ვთქვათ, რა ვიცი კლაუდიუსი და რაღაც ხო იმათი ძეგლები ხო ეხლა რომ აიღო იმიტომ რომ მონათლობელური იყო რომი ნუ სადამდე წავა საქმე ხო ანუ ეს ისეთი რაღაცა სადაც ესე იგი ეს ის კი არ არის რომ ყველაფერი იდეოლოგიაში გადაიყვანო და მე უკვე იქამდე ხდება მივიდნენ და დააძალეს თეთრკანიან ქალს რომ დაიჩოქეო ესე იგი შავკანიანების წინაშეო იმის გამო რომ ესე იგი თქვენ ჩაგრავთო შავკანიანებსო და სადამდე შეიძლება ასეთი მიდგომა მივიდეს ხო ანუ ხო პირიქით ანუ გამოვიდეს რომ უკვე შავკანიანებმა დაჩაგრონ თეთრკანიანები ხო რაღაცა ჩვეულებრივი მიდგომა არ შეიძლება პოლიტიზაცია ყველაფრისა ეხლა ყველაფერზე რო იყოს თქვა დაპირისპირება უკვე ფაქტიურად ვეღარაფერს ვეღარ გააკეთებს ადამიანი ეხლა აი თქვა საქართველოში ცხოვრობენ სხვადასხვა ეროვნების ადამიანები ხო იქ რო დაიწყო ის რომ ამას ჩაგროვე და იმას ჩაგროვე მე ბოლოს აღმოჩნდება რომ ქართველები ჩაგრებია ყველაზე მეტად დღეს ეს სიტუაცია რაღაც დონეზე არის ამიტომ თქვა იმას ყველას უფლებას იცავ და ქართველის უფლება ძალიან მწირე იგივე რელიგიური უფლება მართლმადიდებლისა ყველაზე ნაკლებადაა დაცული და აი გარშემო ნებისმიერ ვიღაცა წამოიყვირებს უკვე იმათ უჭერენ მხარს და ახლა საჩივარი შევიდნენ რომ მართლმადიდებელ ეკლესიას თურმე ესე იგი რაღაც 25 მილიონს უხდის ხელისუფლება და რას უხდის არაფერს არ განათლების სისტემაში ჩადებულია მთელი ეს და ახლა ჯერ ერთი რომ საერთოდ არაფერში არ ჩადებულიყო ამაში ეკლესიისგან საბჭოთა საქართველოს მემკვიდრე არის ეს ხელისუფლება ზოგადად იურიდიულად და მან აიღო პასუხისგებლობა იმ ცუდ საქმეებზე რაც მათ გააკეთეს ესე იგი კომუნისტების დროს და ეკლესიის წინააღმდეგ და ესენი როგორც პატიოსანი ხალხი იმათ დანაშაულებებზე ესე იგი უარს ამბობენ და ამითი კომპენსაციის გადახდით ცდილობენ რომ გამოხატონ თავისი კეთილგანწყობა მაგრამ როდესაც ამას ხმამაღლა არ ამბობენ როდესაც ეს ყველაფერი აი პროპაგანდისტული კამპანიის შედეგად რაღაც სისულელეებამდე მიდის უკვე ჩვენ აღარ ვიცით სად არის მართალი სად არის თყვანი იმიტომ რომ ტელევიზორი ყოველთვის პირიქით ამბობს მართალს თყვანად გამოიყვანს და თყვანს მართლად და ეს ჩვეულებრივი წესი გახდა უკვე და ადამიანები პრაქტიკულად დეზორიენტირებული ხდება ხო და ეს არის მეორე მოსვლამდე უფლისა ეს წინა პირობა როდესაც ყველაფერი არეულიც რა და ეს ნუ უყურებთ ამას და ხვდებით რომ რაღაცა უნდა გავაკეთოთ და ეკლესიას რა შეუძლია ეკლესიას ძალიან ბევრი რამე შეუძლია სულიერად მაგრამ აი თქვა დამსჯელი ოპერაციები და ესეთი რამეები ეკლესიას არც ახასიათებს და არც შეუძლია და ამიტომ ჩვენ არავის არ ვაიძულებთ იყოს თის ერთგული თუ არ იქნები შენ თავს დააბრალე და გინდა იყო და მაშინ ეკლესიური წესით იცხოვრე როცა მე ქრისტიანი ვარ იქ რაღაც სისულელეებში ნუ გადავარდები და მიყევი თის ჭეშმარიტ სიტყვას
ეკლესია ღმერთმა მაგიტომ შექმნა, ადამიანებს შეუქმნა იმისთვის, ეკლესია ღმერთმა ადამიანებს შეუქმნა იმისთვის, რომ ადამიანი არ დაიკარგოს ცხოვრების ბორებში და ჭეშმარიტების გზაზე იაროს და გამონახოს გამოსავალი უფალთან მისასვლელად და ყველანაირად აქვს ეკლესიას აი ეს გზა ნაჩვენები და ყველა ვინც გულწრფელად მიყვება ზედმეტი განკითხვებისა და ბრალდებები და სისულელეების გარეშე ყველა მივა სასუფეველში სულ ყველა ვინც ერთგული იქნება ღვთისა დანარჩენი ახლა ნათქვამია და ვისაც ყურები აქვს მედად ისმინოს თუ არ ესმის აქ უკვე რა ქნას ბეწვა არავის ძალით არ აიძულებს ცხონებას ცხონება შენ და გინდოდეს ასე რომ ჩემი აზრით ჩვენ ახლა უფრო მეტი შინაგანი კონცენტრაცია გმართებს დავაკვირდეთ ჩვენ ქცევებს სად მივდივართ რას ვაკეთებთ და ახლა მარხვა იწყება და უფრო მეტი საშუალებაც გვექნება რომ ღვთის წინაშე წარდგეთ ეს მარხვა არაფრით არ ჩამოუვარდება სხვა მარხვებს შედარებით ნაკლები მოთხოვნები აქვს მაგრამ თავისი დატვირთვით და სიმძაფრით შეიძლება უფრო მეტიც იყოს ეს მარხვა იმიტომ რომ გარკვეულწილად სიცხეა გარკვეულწილად ესეთი შვების ატმოსფერო ისადგურებს და აი ამ დროს მარხვაში ყოფნა უფრო მეტ ძალისხმევას მოითხოვს და ამიტომ ჩვენ არ გადავდგეთ სხვა გზაზე და არ თქვათ რომ ეხლა მოიცარა ახლა პეტრე პავლოვის მარხვა ჩვენ არ გვეხება ცოტა ხანი დავისვენოთ დაისვენებ სასუფეველში მანამდე აქ სულ გიწევს შრომა და გიწევს რაღაც დაძაბვა და ეს უნდა აუცილებლად ჩვენ ვატაროთ ბოლომდე ჩვენი ჯვარი მერთმა დააგვიწვა და გაგაზრიეროთ გილოცავთ პეტრე პავლოვის მარხვის დაწყება